დაისის ილია ჭავჭავაძის სახელობის საჯარო ბიბლიოთეკამ დღეს მკითხველი ვერ მიიღო. დაანონსებული იყო, რომ ბიბლიოთეკა მუშაობას 15 ივნისიდან განაახლებდა, თუმცა ეპიდემიური სიტუაციის გაუარესების გამო გახსნა კვლავ განუსაზღვრელი ვადით გადაიდო. ბიბლიოთეკის ადმინისტრაცია შიდა სამუშაოებს ჯანდაცვის რეკომენდაციების შესაბამისად ახორციელებს. სამკითხველო დარბაზებში მაგიდები დისტანციის დაცვით განთავსდა. საჯარო ბიბლიოთეკამ კორონავირუსის პრევენციის მიზნით მუშაობა 9 მარტს შეაჩერა. დაანონსებული იყო ოფიციალურად, რომ დღეიდან 15 ივნისიდან ქუთაისის საჯარო ბიბლიოთეკა მკითხველს მიიღებდა. თორე რაც შეეხება შიდა სამუშაოებს, ჩვენ პანდემიის პერიოდშიდაც ადმინისტრაცია ჩვენთან ჩვეულებრივ მუშაობდა და დღეიდან თვითონ ბიბლიოთეკის თანამშრომლები ჩვეულებრივ გააგრძელებენ მუშაობას. ვერ მომემსახურებით მკითხველს, მკითხველს ვერ მივიღებთ. ეს შეიცვალა ორი დღის წინ, თბილისიდან მივიღეთ ახალი რეკომენდაცია ქვეყნაში შექმნილი აი ამ სიტუაციის გამო, რადგანაც იმატა დაინფიცირებულთა რიცხვა ყველა. ვიცით, თვითონ ბიბლიოთეკაში საკმაო სერიოზული სამუშაოები გვაქვს ჩასატარებელი, კონკრეტულად შეიცვალა რაღაც ცეები კოხას საიტზე, განახლდა უფრო სწორად ეს საიტი, იქ ცვლილებები მიდის და ეს დასამუშავებელია. თვითონ პერიოდული პერიოდიკა, ჟურნალ-გაზეთები, წიგნები, ასე შემდეგ, მოკლედ თვითონ ბიბლიოთეკაში არის ბევრი სამუშაო იმისათვის, რომ მკითხველი როცა გაიხსნება ბიბლიოთეკა და მკითხველს მივიღებთ, მათ მომზადებული დახვდეთ ჩვენ. რაც შეეხება იმას, თუ როდის გაიხსნება ბიბლიოთეკა, სამწუხაროდ ჩვენ დღეს არ ვიცით. დამოკიდებული ვართ ჯანდაცვის რეკომენდაციებზე.